დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ. მე ველაპარაკები სანდროს. სანდრო! სანდრო ხატავს. ვაი მიჩები. მე ვამბობ რომ ეს ყველაფერი ძვირი დაჭდება. ძალიან ძვირი იქნება ეს ყველაფერი. Porsche ყოველთვის იყო ნიჭიერი მოსწავლესავით, რომელსაც უფრო მეტს თხოვენ ვიდრე მის თანაკლასელებს. Სწორედ ამიტომ, დღეს 2022 წლის Macan S მოუყვანეთ კონკურენტად კლასე მის მასზე მაღლა მდგომი ავტომობილი, რომელიც წესით მისი კონკურენტი არ არის. Და, ნუ, საკმარისად იდიოტი მსღოლი დავსვით, რომ სტარტის ხასთან ვერ გაეჩერებინა. Და მე პირადად მგონია, რომ აი ამ Porsche-ს შეუძლია ამ მანქანას სახე გააძროს. Sanam testze gadaoat, sadats bevr sainteresu rames nakhavt, patara placement-i minda gavaketo, imetoro sabas da anas daupirdi. Sandro, itsi ra shegizlia kna karuseli? Ra shegizlia kna? Ra shegizlia da shegizlia ro mankanebis dropshipping-i daiqo. Ras laparako? Ki, gamoitser karuselit mankanas, karuti gaaketeb da karuseli gagiqidis. Sakartveloshi. Ki, sakartveloshi, Azerbaijanshi da kide Qazakhetshits. Da somkhetshi ara? Somkhetshits. Sasaulia. Da shen investitsiaze shegezlia tselitsadshi 15-dan 50%-amde dakhches. Qavedi, sadviqavi akamde. Ra qvals chven ak. Qvals 2022 tsliani Macan-i S-i, romelsats aks 375 tskhenizdzala, 2.9 turbinirebuli zravi. Da aket ari GLC 63, anu amankhanazets me imito laparakop, ro es veritqvis verapers ra. Nu imito ro ar chamovedi amis laparako, chamovedi ro chemi makana trekze metarebina damaqene videos magebine da ilaparake mains. Შენი საქმეა და ვინც არიცით, ეს არის სანდრო, ადამიანი რომელიც არის ჩემი ძმაკაცი, თავიდან ბლოგზე იყო ჩემთან ერთად. მომიწევ კომენტარის კითხვას და ის ისულელეთ იწება უკვე იმას აღარც ვაგრძელებ ხოლმე სიმართლე რომ მე. მაგრამ მე ბიზნესი დაიწყო და მე სერიოზული ბიზნესმენი ვარო და ვეღარ გამოჩნდები ბლოგებზეო რა და ამიტომ ჩაგვეხსნა რა და ეხა დაბრუნდა უბრალოდ კი არა დაბრუნდა მომენტუზა რომ იქნება აი დამომაჩინო რა და ოკეი თქო. Ну Сандро არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც უყვარს Alfa Romeo, არის ის რომ პირველად ამერიკაში ნიუ-იორკში მოითხოვეს ღვედები უსაფრთხოების. 20 ლიტრ საწოს გაჩუქებ თუ მარტივ კითხვაზე მიპასუხებ მანქანებთან დაკავშირებით. უმარტივესია. ამერიკაში პირველი შტატი რომელი იყო სადაც ღვედი გახდა სავალდებულო. Da, ასევე არის ის რამდენი ცხენიზალა აქვს მის სტელვიოს. Არა, შტატი ვერ დავასახელე და სტელვიოს არ ვიცი ხო, რამე შეობა აქვს ცხენიზალას, Alfa Romeo ცხენიზალებზე არა. აი, მანდვარ ზუსტად მეც. ამ მანქანას აქვს 503 ცხენიზალა, 4-0 ბიტურბო ძრავია და 150 ცხენიზალა დაახლოებით სხვაობა რა. მაგრამ მე მგონია, რომ Porsche მაინც ბევრ რაღაცაში მოიგებს რა. Და რატო ვფიქრობ ახლა ამას ნახე. Porsche ყოველთვის იყო ცნობილი ინჟინერით. ექშენ არიცი რა, ვერ გაიგებ რა. არის ნუ მომზდევ ანუ მის არგისმენ არა ყოველთვის ცნობილი იყო ინჟინერით და იმისთვის იქნებოდა რომ მოსახვეები გაიულოს რაფად კარგი სატარებელი ყოფილიყო. თუმცა დღეს ამ მანქანებს გავტესტავთ რეალურ სამყაროში. ხლა ეს რას ნიშნავს რა? როდესაც მანქანებს უშვებენ ხოლმე, ტესტავენ რიცხვები რო დადონ რა, 0-დან 100-მდე რამდენში ადის, ნურბურგის რამდენში გადის და ასე შემდეგ, ტესტავენ საუკეთესო საბურავებით, საუკეთესო გარემოში და ასე შემდეგ. კაი მრბოლელებით? კარგი მრბოლელებით, მაგრამ როდესაც ამ მანქანას ყიდულობთ ჩვეულებრივი ადამიანები, ასე არ ხდება ხოლმე რა. კონკრეტულად ამ ავტომობილების შემთხვევაში, რომელიც და ერთი 80000 ევროგეს და მეორე 100000, ყიდულობენ ჩვეულებრივი მეოჯახე ადამიანები, რომლებიც ამ მანქანით ძირითადად დადიან ზამთრის საბურავებით გაზაფხულამდე, ბავშვები დაყავთ სკოლაში და უნდათ რომ კარგი სამართავი ავტომობილები ყავდეთ. ხო და დღეს ჩვენ გავტესტავთ ზამთრის საბურავებით, როგორ ჩქარდებიან ეს ავტომობილები, როგორ ჩერდებიან, როგორ გადიან მოსახოვს და ბოლოს ნახავთ თუ როგორია უგზოობაში. ანუ ეს იქნება ყველაზე რეალური ტესტი, რომელიც ამ Porsche-ს და ამ GLC-ს ოდესმე უნახავს.
რამე გარიგი შესაძლოა. არც გისმენდი მე ხეს ვაგვირდები. ძალიან კარგი. და რა თქმა უნდა დავიწყებთ დრაკით. და შენ გაკი იმედი რომ დრაკში აი ის ამასთან რამე შანსის იტოვებს? არა, წააგებს. კარგი. მაგრამ დრაგიში არც მინდა რომ მოიგოს. ხო. დრაგი არის. ეგზე გინდა რომ მოიგოს? აა, კი. დრაგი არის, როგორც გავიწყდება რომ მე ვზივარ იმ ახანაზე და სადაც მე ვზივარ, იქ შენ ვერაფერში ვერ მოიგებ. არც მაქვს სურვილი რომ რაზეც შენ ზიხარ და სადაც შენ ზიხარ იქ რამე მოიგო. აი, ვაი, ვაი. მე როცა ბლოგში ვიყავი, მაშინ ეს დაგვა subscribe-ებით რაღაცეები არისო და ეხლა ამუბედურო მთხოვა და იქნებ გამოიწეროთ ეს საცოდავი რაღაც subscribe-ს დააჭიროთ იქ ზარის ღილაკიო ისეს რომ ცოტა რაღაც 1-2 კაცმა უყუროს რა. მოდი ხარ ბიჭო? ოჰო, წავედი, წავედი. დავაი. ათი გამასრო, ანუ იმდენითაც ვერ გამასრო, რამ ხელა სხვაობაც ცხენებში, ანუ სულ ცოტათი. შეიძლება ითქვას, რომ Porsche უკეთესად იდგა ამ ბრძოლაში, ვიდრე მოველოდი. აი, მოდი აბა კიდე ერთხელ უნდა უცადოთ. მზად ხარ? 1, 2, 3. Porsche მაინც კარგად დგას. ანუ საერთოდ არ მოველოდი რომ ასე კარგად დაიჭერდა თავს. მოდი ვაღიაროთ, რომ Porsche იმაზე კარგად დგას, ვიდრე მოველოდი. დრაგზე. არ ვიცი როგორ დგას, მაგრამ რო წააგეგ ნაღდად ვიცი. პირველად შენ ცხოვრებაში რაღაცაში მომიგე, ხო? სუგიგებ. რა გინდა კიდე რაში მოიგო მითხან? კაი, მოიფიქრე რამე. მოსახვევი, ვინ უფრო მაღალის ჩქარით აიღებს. დავაი. ეგ ცოტა გარისკვაზეა და შენ რო ჩაიჯო? ორივე მე ხო არ ხნა და მანქანაზე გამოჩდება რა. არა? კაი. ოკეი, ესე იგი, შემდეგი ჩელენჯი არის პატარა ესის მოსახვევის, ანუ აღება რა, რომელი მანქანა უფრო მაღალი სიჩქარით შეძლებს ამ მოსახვევის გავლას. წავედით. დავაი. ამ ტესტში გვექნება 3-3 გავლა და გამარჯვებული იქნება ის ავტომობილი, რომელიც ყველაზე კარგი გავლის, ანუ ყველაზე სწრაფად რომელიც ჯერზეც გაივლის, იმ გავლაზე დააფიქსირებს უფრო მაღალ მინიმუმ სიჩქარეს. ანუ თუ მაგალითად სანდროს მოუწია დაგდება რაღაც 70-მდე და მე მომიწია მხოლოდ 80-მდე, გამარჯვებული ვიქნები მე. სპორტ პლუსში ვარ, კი ბატონო. ეს დაბლა. აჰა. წავედით. აჰა, ეს გასასვლელი არ მომეწონა. მუხრუჭი არ მიჭერს, იმიტომ რომ ზამთრის საბურავებით ვარ. მეტო ცოტა ადრე უნდა დავიწყო დამუხრუჭება. წავედით.
გავლა. აბა, ნახოთ მესამე გავლაზე რას ვიზამთ. ნახოთ. ესეც ჩვენი სამივე გავლა. ვაფშე მოჭიდება არა. Вообще. დავამთავრეთ. ეს აგერ არის შედეგები. სკრინებს ხედავთ. ამისი აკეთებს, ჩემი აკეთებ. ეთყობა რომ ბევრად უკეთესია ხარია ჩემი. სანდრო, ნახე. ტელევიზორში რომ ხედავ ხოლმე უცხო პლანეტელები რომ ებრძვიან ადამიანებს და ასე შემდეგ. აი ავენჯერებს რომ ავენჯერებს რომ უყურებ შენ ავენჯერს შეიძლება ვერ მოხდება. ავენჯერებს რომ უყურებ რომ ებრძვიან ხო ეგ ყველაფერი არის კომპიუტერული გრაფიკა. სინამდვილეში ეგრე არ ებრძვიან, მიხვდი მე რიადებენ მაგას. აა გავიგე. ხო, მოკლედ დევს რა აქ ნახატები, ნახავთ რომ ბევრად უკეთესი შედეგი ქონდა პორშეს, გაცილებით უკეთესად დადის დამეთანხმები. არა, შედარება არ არის მოსახოში როგორც პორშე შედის. სადა დედამიწაა რა? კი, კი. სადა დედა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ Porsche 2.1-ს უგებს AMG-ს. რა სიტყვე? იცი რა, მოსახოში თალბათ ბევრად სწრაფად შეხვიდოდი, კი? კი, ანუ კი, კი, კი. ხო, ნახეთ და შევეით ყველაზე სწრაფად. არა, ნუ მე არ მინახია სიჩქარე. აა, ამას, ამას არ ვანახეთ? არა, არა, მე არ მინახი. კაი. ანუ ანუ მაჯობერა, მანქანა მაჯობა, მანქანას, ხო? არა, ნუ მოსახოში ისი როგორი სხვაობა არის? აი, როგორც მეგჯობი ვარ, შენ ყველაფერს. სხვათაშორის რა შე სხვათაშორის რა შევამჩდი, იცი? მოსახვევში ის ირხევა. ანუ არ მეგონა თუ ესე დაიწყებდა რხევას, მაგრამ ეს არ ირხევა, მაგრამ ეს მიდის სნოსში და ბევრად გიკარგავს სიჩქარეს ვიდრე ის. არა, ნუ ისე სნოსში მიდის, რომ აი მოსახვევში რო ვიღებდით იმ კადრს რა, კინაღამ აგერ ჩვენი კამერამენი გადავაგდე, გავიყოლე კინაღამ და კიდე ანუ ორჯერ დავატრიალ რული რომ მომეხვია უბრალოდ. ბიჭო, ხო, ბაზარი, ანუ უაზროდ მიდის ეს ირყევ, ანუ ხო, არო იხრება ძალიან, მაგრამ ნუ სამაგეროთ ჩემი ესეთი ორჯერ კარგად შედის მოსახოში. ბაზარი, აი ბევრად. ძალიან საინტერესოა ტრეკზე რა დროებს აჩვენებს, მაგრამ ნუ ეხა უსამართლობა იქნება რა, რაც არ უნდა იყოს, სულ რო ფეხით ვიყო, მაინც გაგასრებ შენ ამ ტრეკზე და მე შეიძლება ამ ორის გატესტვა რამე პროფესიონალი ძღოლით. მაგრამ anyway, მოკლედ Porsche ბევრად კარგად იმართება, ახლა გადავედით შემდეგ ტესტზე. მანქანით ტრეკზე მე მაქვს შეთვის მოგებული, მინდა გაგახსენო, მაგრამ კაი, მიდი, მიდი, მოკლედ. აა, ერთი წამით რა. მიდი, მიდი. აქ ახლა ამონათდება ფურცლის ფოტო, სადაც ნახავთ რამდენად ვასწრებ ამას ტრეკზე ლეგენდების დროში. ესე ის რომ მოჭერი ყველამიც ის ეგ და დღემდე ახსოვთ იმ ბიჭებს რეგისტრატურაში. კაი, მიდი, მიდი. ეს დაკათე, ეს დაკათე, ისე გამოაჩინე რომ მე მოვუგე რა, ვсё. შემდეგი ტესტი არის მანქანის სტაბილურობაზე რა. რა საინტერესო რაღაც მოიფიქრა ჩემმა გენიალურმა ტვინმა, ეხა ნახე შენ. აბა. ორივე მანქანას გავტესტავთ, რამდენად სტაბილურია ტრეკზე და რამდენად კომფორტულია უკანა სავარძელზე მჯდომი ადამიანისთვის. რადგან ეს ხომ არის საოჯახო ავტომობილები და ბავშვები უნდა ატარო. შეიძლება იცი. ბავშვი რას აკეთებს? ახლა мама ხარ თქვი, ბავშვი რას აკეთებს, როდესაც უკან სავარძელზე ზის? და შორგზაზე მიდის, აუცილებლად ტელეფონში იყურება და უყურებს ან ხატავს ან რაღაც ეგეთ რაღაცას. კი ბატონო, აი ზუსტად, ესე იგი. ესეთ რაღაცას გავაკეთებთ რა. შენ მანქანაზე ანუ ამ GLC-ზე დავჯდები მე საჭესთან და შენ შეეცდები რომ რა შეიძლება კარგად დახატო მანამ, სანამ მე გავდივარ ტრეკს, ტრეკის მოსახვევებს. გამიგე? შემდეგ
შენ დაჯდები ჩემს გენიალურ პორშეზე და შეეცდები რომ ხელი შემიშალო რომ მე დავხატო რაც შეიძლება კარგად ამ ავტომობილში. ვისი ნახატიც უფრო კარგი იქნება და რომელიც უფრო სწრაფად დახატავს, ის იქნება გამარჯვება. მე მგონია რომ შენ ანუ შენ მოიგებ, იმიტომ რომ ბევრად სტაბილური არის შენი მანქანა ვიდრე ეს მოსახოვებში. ასე ბიჭო, ბოლოს შენ რო დაგიჯერე. მე რე ფსიქოლოგთან ვიზიტი დამჭირდა 24 წელი ზუსტად. ამიტომ მოდი შენ არ დაგიჯერებ რა და არ დამეჯერო, მაგრამ მე ყოველთვის მართალი ვარ და ამას მართალი ვარ. ძამა, დაჯექი რა ტყეს. ძამა. ზად ხარ? ზად ვარ. ტვინი არ რო დააგაზა მე რე ვიწყებ იმას. კი. ვერ არ ვიწყებ. შენ არ დაიწყო რა? ვაი მე ჩემი. ვაფშე არ ვსარ დაგახატებს აი. გახსოვდეს რომ მე რე შეჯდები შედაგხატე უკვე. ძალიან დიდი წრე დახატეს? Magaz, anici hoiți, nu da uhata. Tchine, bici, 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 ბიჭო, სორადია. რა გინდა შეჩემა ტრაექტორიით არ შევიდე? ტრაექტორიით. იმაზე უნდა სორად უნდაია რომ ტრეკზე. ო, შენი. მართლა რა ცუდად შედის მოსახლეში, ბიჭო. ბიჭო, საშილა. ელა, გადაგვაგდოდი, ბატო. ხოდა, იცი რის თქმა მინდა? ბიჭო, პირდაპირი არ ეთქო, თორე. პირდაპირ მივდივარ, შეჩემა საბურავებს ვახურებ, კაცო. უსაფრთხოთ, არ გინდა მგზავრობა? ვაა, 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 ბოდიში ცოტა მეტი მოხრჭი მომივიდა. Ela bicho, aura tsasnusa. Oh, sheni, au kho davjde morchi, morchi, morchi. Ra morchi? Nakhats morchi? Nakhats kharisqit chebatsudeba, kho itsi? Kharisqit chebas. Ra tromaunda. Tsashi tsamshavots. Ori piri gaksits. Da samasa. Sami toalia. Tsashi. Bicho pirda. Să. Ура да мисноса, именно мисноса, узна мисносос гижевит чече. Să. Марчи. Ух. А, хели агар мокидеш. Ара, ара, всё, э. Блока. Всё. Да укецал. Кай, цао, машин манкана выпал да хачеве. Ух. Ау, шерас гизам, шесацода, о. სამი ნახატი გავაკეთე, როგორ შევთანხმდი. წავედით. 1, 2, 3, არ დაიწყო ჯერ. Всё, დავიწყე. ბიჭო, გავახურო მე. ნელა, ნელა. ნელა, ბიჭო, ნელა, უხერხულია, შეჩემა უცხო ადამიანის მანქანა. ის არისო, ხო, უცხოსი. ვაიმე, მოგვიცურდა, ბიჭო. შენ აბო. აა, რა ხდება? დაგერხევა. დაგეშინია. დაგერხევა. რა ხდება? რატო დაატო? გული მერეო, ეხა ჩაგარწყე ვიცოდე იმაში, რა ქვია. ისერში 170 ჩედიოდ მოსახოვში, ნეგუთ. უარგეშენია. კეცია. მე მიზი. დავხატე. გადახატე, სამი ნახატი უნდა დავხატო. კი, კი, სამი ნახატი. რა, კი, კი. ბევრად უკეთესი ვიდრე შენ. ასი სულლესი ზარ. შენ თუ თუ დავხატე. მოჩი, აი, всё. იჯეკი. შედარებაც არა, просто ну ეგარი რომ სიჩქარე აქვს ბევრად ნაკლები. აქ ნელა ცოტა ნელი მოსახლეა ძალიან მარტო არა მოსახლე. როგორ ვერ გავიგე. ოუ, იბრძოლოთ.
ნახე ბიჭო, ნახე ის 60 თვე შევიყვანე მოსახლეში. ვაფშე სხვანაირად დადის ისე. აუ გული მერევა გააჩერე. უუ! ძა მორჩი შე რა სეებს აკეთებ? ეს გავდივა. გააგრინება ის. ხო შენი კარგი ჩამომსვი რა გული მერევა თაბრუნდა ხო. ჩამოსვი კიდე აკეთე ხო? აი აკეთარი ვიყო. კი კი, ძალიან დამცხა. გული მერევა. ლეო პატარა ბიჭი. მე იმას კითხე ერთი, რატო ჩამოხედით ხო რა გთხო? ენა გამგული ამერია. უნდა გადმოსულიყავი მანქანიდან, ის შანსი არის. აღიარე ეხლა რომ ეს ბევრად მაგრად ადის ვიდრე ის. არა, მოსახლეში ბევრად მაგრად ადის ვაღიარე. აი ბევრად, აი სადა დედამიწაა. მაგრამ შენ ხალხს უთხარი რატო გადმოხედი მანქანიდან? ზღვის დაავადება მაგ და გული მერევა, კი. აა. ზღვის დაავადება გაქვს რუსთავში? კი. ზღვის დაავადება არის ხევაზე რო გული გელევა ეგ. კი. და ვინ არის აქ? მე, ეს ყველაზე პატარა თავით ვარ მე. ეს არის ანა, ყველაზე დიდი თავი და ეს არის საბა. აა, ოკეი. ანუ შენ და საბა ერთი სიმაღლის ხართ, შენ გინდა თქვა. არა, ეხა, რაღაც ამნიშნობა აქვს ვინ რა სიმაღლისა. ფაქტია, რომ ეს ჩემი ნახატი ბევრად დახოცილია ვიდრე შენი. ესე იგი, ეხა ვიწყებთ მუხრუჭის ტესტს, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი უსაფრთხოების თვალსაზრისით, როდესაც ოჯახი დაკავს მანქანით და ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ჩავეტარებინა. მუხრუჭის ტესტი ჩატარდება ასე. სანდროს დაყენება მინდოდა თავიდან იქ, მაგრამ მერე სანდრომ მითხრა, რომ რაღაცეები მაგ გასაკეთებელი თბილისში რო დაბრუნდებიო და თუ ვერ დაბრუნდი საქმე გაფუჭდებაო და გადავწყვიტეთ, რომ არ ღირდა რა ამ საქმის გაფუჭება და მანქანა გავაჩერე. მანქანასთან დავარტყავთ მუხრუჭს, ანუ 150 კმ/სთ-ამდე განმოვითარებთ სიჩქარეს. იქ დგას მანქანა, სადაც დავადგავთ მუხრუჭს და ვნახავთ, რომელი ავტომობილი ამ ორიდან, პორშე თუ მერსედესი, გაჩერდება უფრო ადრე. რომელიც უფრო ადრე გაჩერდება, რა თქმა უნდა, იმას უკეთესი მუხრუჭი აქვს. ბევრი ახსნა არ ჭირდება. ხო, მერსედესის საჭესთან ორანგუტანგიზის, ამიტომ რაღაცეები უნდა აუხსნა. კაი, შევესწრებ. სანდრო! გეხვეწებით ის საცოდავი გამოიწერეთ რა. ხო? წავედი? წავედი ახლა ჩემი ჯერია. იმედია მიხვდება თავისით ის, რომ არ უნდა გაინძრეს იქედან. სანდრიკ. აა 2-2 არის. 2-2-ა. და ბოლო გენიალური ტესტი მაქვს მოფიქრება. აუ. აუ, აი თუ არ ეგინები შენ კანონ ბოდიში. წამ. რა ხდება, აბა? წამ. აქ გავტესტავთ მანქანებს ოფროუდში. დიდა ბავშვები ბაკურიანში არ უნდა წაიყვანო? ბიჭო, ბაკურიანში კი, მაგრამ აქ? ხო, შეიძლება. კარჩი, აგიხსნი რა. ნახე, გენიალური ტესტი მაქვს მოფიქრებული. დავაი. დავიწყებთ აქედან, სადაც დავარტ და დროს დავინიშნავთ რა. უნდა ჩახვიდე დაბლა. გადაიარო ამ პატარა ბორცვაკზე. მე იმ დიდ ბორცვზე ახვიდე. კი. აღმართზე უნდა გაჩერდე შუაში.
ბოლომდე და მე დაძრა თავიდან. აი, გაიდეა. კი, გადახვიდე, მე დაღმართზე უნდა ჩახვიდე იქ და არტყა კრუგი გამოხვიდე მარცხნიდან. წამოხვიდე და ამ პატარა იმაზე ბორცვაგზე. ხო. ახვიდე, გაჩერდები და როგორც კი გაჩერდები, გაგიტიშავ დროს. კაი. და წამოდება იყოს ჯარი მამაში. ხო, წამოდება არის ჯარიმა. ხუთი წამი იყოს წამოდება ჯარიმა. დავაი, ხუთი ძალიან ბევრი არ არის ესეთ პატარა ტრეკზე? ბიჭო, ორი გავაკეთე. ხელად იყავი. ხელად შენ იყავი, ორი წამი იყოს. სამი. სამი, კაი. წავედით? წავედით. დავაი. პირველი შენ მიდიხარ? დავაი, ეხა ოფროუდ მოუძზე გადართე. დავაი. ეხა თქვენ ხედავთ, როგორ ცდილობს პირველყოფილი ადამიანი ჰომო ჰაბილისი გაერკვეს თანამედროვე ტექნიკაში. უკვე დიდი ხანია აწეული მაგ. ა ეს აწეულია? ძალიან აიწია? კი, ვერ ხედავ. ვალახე. ეგ არის ბიჭო ამის აწევა? ჰო. დაგცინიან ესენი, ხო? ბიჭო, არ არის ამისთვის ახლა ეს რა, ეს არის სპორტული მაგრამ სამაგიეროდ გიჟივით რომ მიდის ხო მოგწონს? და მოსახოში როგორ შედის? ახა წავიდა. რამდენი რამეს მოძდებ, იმდენი სამი წამია ჯარი. გახსოვდეს. მე მგონი და ამის ოპა სამი წამი. აუ, გადასვლას ისე შემოვლა ჯობია. ჩემთვის. ფრთხილად, ფრთხილად. და აქ უნდა გავჩერდე, ხო რა? ნელა, ნელა, ნელა. 6 წამი გაჩერდი? აჰა, დაძარი? და აქ ავედით, მაგრამ ვერაფერს ვეღარ ხედავ. წინ, აი ქუნა ჩახვიდე ძალიან ნელა და დიაგონალზე. ძალიან ნელა და დიაგონალზე. კარჩი, ისეთი ტესტები მოიგონე, რა შეიძლება რომ? ძალიან ძვირი იქნება ეს ყველაფერი. ოპა, დიაგონალი აიღე, თორე პიზდეცია. არა, ბიჭო, აწეული გვაქვს. შენ ამას რო ფიქრობდი, ბევრს ფიქრობდი ძაან, ხო ალბათ. ეხა უკვე ნანობ სიმართლე გითხრა. მოიცა ეს ტესტი რო მოიფიქრე. არაფერი, არ შევეხე. სამი, სამი წამი. რა დონის მძღოლი ვარ ფიქრობ ხან. კიდე кай დამწავი ფირი აქვს მანქანას გადაკრული. აქ ზალიან დამწეს ბიჭო. აი. სორზე ავინაზე აურობ. აქ ფრთხილად მარცხნივ უნდა გახვიდე. აი, აქ მარცხნივ უნდა გადახვიდე. აუ, და აქაც ძალიან ფრთხილად და დიაგონალი უნდა დაიჭირო, თორე აუცილებლად მოდებ. მაიცადე? არ მომიდია? აი, აქ ფრთხილად ძალიან. არ მოვდე ძმაო. არ მოვდე. გააჩერე და გაიჭირე. ეგ არის რამდენი? წუთი 54-39. მე მგონი ძალიან კაი შედეგი არის. ამ მანქანისთვის კი. აუ, რავი ნერვიულე. ბიჭო, ეს რა კარგად იწევა, არა იმასთან შედარებით. კაცი, აჩქარების და ტორმუზის გარდა ყველაფერი ჯობია ეს რა. დავიწყეთ? 1 2 3 წავიდა. ამდენად რბილად დადის თან თო? კი. აქ რისკავ გადასვლას საღოლში. так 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 так. აქ გავჩერდეთ. სრული გაჩერება? წავიდა. სრული გაჩერება. აქ მე მაქ ერთი ჯადოსნური ღილაკი ჩემო სანდრიკ, რომელიც არის დაღმართზე ჩასვლის ღილაკი და ჩამიყვანს იდეალურად. აღე ფეხისად მაგ. არა, кай რამეა, კი. მაგრამ ამის გარშე ვერ ჩახვიდოდი, ესე დებილი ხარ და. ბიჭო, არა, ჩავიდოდი, მაგრამ არის საშუალება და რატომაც არა. ის მართა. კაი, გავთიშოთ. მე მგონი მოხოვიც კუთხეც უკეთესია, კამა. ბიჭო, არა, მე გვერდ არა, არა, გვერდულად ჩამოვედი და იმიტომ. უკეთეს მსღოლი არა. That's my kiss, that's my do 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 do.
Opa, akac miuadget. Da, stop. Cuti 12. Cuti Davina. Davina. Cuti 12. Cuti 12. Cuti 12. Cuti 12. Cuti 12. Cuti 12. Cuti da 12. Anu, 20 წამით სწრაფი ვიყავი ამას. ჯარიმებიც რომ არ დავუმატოთ. Is 9 წამი ჯარიმა. 20 წამი წრაფი ვიყავი. 9 წამი ჯარიმა რო არ დავუმატოთ, მაინც 20 წამი წრაფი ვიყავ. 20 წამი. ბიჭო, შეხედე, შენი თავის ზომაზე აიწია ეს მანქანა. გახსოს, მე თუ გახსოს, თუ გახსოს. შეხედე, რამდენი შენ თავს შეატევ, ბიჭო, აა. თუ გახსოს, მე და შენ რო უყურებდით 20-21-ის ფინალს, იმაში რა ქვია, ფორმულაში, 14 წამით რო ასწრებდა ჰამილტონი ვერსტაპენს. კი, მახსოვს. გახსოს რას ვიზახდით? შენ არა, მე ვიზახდი მაგას, რომ ეგ ერთი საუკუნეა მეტი. ხო. კი, ვიზახდი. 20 რამდენი გამოდის? 20 ბევრი გამოდის, მაგრამ ის ოფროუდია, ეს ფორმულა 1, ეს ოფროუდია. თან ბიჭო, შეხედე ამას. ანუ იმენა შანსი არ მქონდა. აქ ტარებაზე და იმაზე კი არა, დაჟე შენ რო იმანქანაზე დაქსვა, ალბათ 5 წუთს აჩვენებ. ბიჭო, ეხ მომისმინე. ამას სანამ შეხედავ, თუ გაინტერესებს შანსი ქონდა თუ არ ქონდა, ინტელექტ შეხედე. მოკლედ ეს არის მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ტესტები. ეხლა გადავალთ უკვე ისე რუსთავის ავტოდრომზე და შევაჯამებთ ამ ყველაფერს. Წავით. წავით. ამაიცა მიმიყვანი ჩემ მანქანამ. შენ შენ მანქანამდე ფეხით წამოდი შე. ეგ გამაკლე ხა წაგებული ხალხი ვატარო აქ ეთიქით. მიდი კაცო. კაი, მოკლედ რო შევაჯამოთ ეხა დღევანდელი შედეგები. ეს იყო ფიქრობ ძალიან ობიექტური ტესტი. ბუნებრივი, იმიტომ რომ მან ამ მანქანებს რო ყიდულობენ რა, ანუ იმ სპორტული საბურავებით არტესტავენ, როგორც გამოშვები ტესტავენ ხოლმე, რომ ყველაზე კაი დრო დადონ რა. დადიან ადამიანები ასეთი ზამთრის საბურავებით, ასეთი ადამიანები როგორც ჩვენ ვართ, ანუ არა ლიცენზირებული პროფესიონალი ძღოლი, რომელიც ნურბურგრინგზე დადის, არამედ ჩვეულებრივი ძღოლი, რომელსაც ყავს მანქანა. Ну, კარგი ძღოლი და ცუდი ძღოლია, მაგრამ ну, ხო, ჩვეულებრივი ძღოლები რა. მერე. Ну, წელა. ოკეი. და რისი თქმა მინდა ეხა ამ ყველაფრით. შედეგი მივიღეთ ის, რომ 3-2-ა Porsche მოიგო. Porsche მოიგო, კი. ობიექტურად ხომ მოიგო ძმა? Ну, კი, შენი მოგონილი ტესტებით მოიგო, კი. მაგრამ ობიექტურად უნდა ვთქვათ, რომ ეს არის უფრო სწრაფი მანქანა, ბევრად. აჩერებს უფრო სწრაფად, ბევრად. სწორზე, ხო? მოსახოში ძალიან ცუდად. ანუ, ესე უნდა ვთქვათ, ჩქარდება უფრო სწრაფად. კი, უფრო ჩქარდება. ჩერდება უფრო სწრაფად და მოსახოში დგას ცუდად. საშინლად, კი. ჩემმა მანქანამ ბევრად უკეთესადი არა, რომელიც არ არის, არის კვატროფოლიო და არაფერი ველოჩე, უბრალოდ. ბევრად კარგადი არა ტრეკზე, ვიდრე ამან. А ის ის შენ ის მანქანა კვადროფოლიოს ფასად რო იყიდე, ოღონდ ახალი როა. ხო, კი. გასაგებია. ამაზე მინდა ვთქვა, რომ პორშემ ისევე ძალიან კარგი სამუშაოში ასრულა, ანუ მართლა კარგად დადის. მიუხედავად იმისა, რომ ამის კონკურენტი არ არის, ბევრად კარგი სამართავია ეს. კი. ტრეკზე ცალსახადო უკეთესი სამართავია და ოფროუდზეც ბევრად კარგი. ეგ უნდა მეთქვა, ოფროუდზე სადა დედამიწა. აი, სადა დედამიწა რა, ამას აქ ფუნქციები ოფროუდის, იმას არა აქ. ფუნქციების გარდა კაცო ამაში იმენა რო ვიჯექი აი ესე თავი ზილში მეგონა და ეს ბევრად კომფორტულად დადის რა მის მიუხედავად რომ ესეც არ არის ეხლა ფლატ ოფროუდზე გათვლილი მანქანა ხო ეგეც უნდა ვთქვა ხო ანუ ნახეთ ემარაშია ორივე არის SUV ხო კი SUV რადგან არის ესე ოფროუდზეც უნდა იაროს ხო ნუ ხო კი ბატონო მაგრამ ეხლა ბოლოს რო ვთქვა ნუ ეს ღირს თან 100000 ევრო ეს 80000 რაღაც მაგ დაგვანად რა დაახლოებით ხო და ეხლა რო შევაჯამოთ ეს ყველაფერი რომელს იყიდდი ჩემ მანქანას ალფა რომეოს. დანარჩენი შენ შეაჯამე. მე იმას. ამას? ხო. რატო? ბიჭო, აგიხსნი. ყვითელი ხაზი რო არა აქ შენ რო გეუბნები? აგიხსნი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ინჟინრულად უფრო გამართული SUV-ა, ანუ სუბთა ინჟინრული თვალსაზრისით უკეთესი SUV-ა, მე მაინც ეს უფრო ვიზუალურად უფრო მომწონს. აჩქარება უფრო მომწონს, ხმა უფრო მომწონს, სავარძლები გაცილებით უკეთესი აქვს, მატერიალები საწარმო უკეთესი აქვს და ცოლშვილი არ ყავს კიდე რომ ის გქონდეს რა, პრობლემა მქონდეს ადგილის. სხვადასხვა ის უნდა აღნიშნოთ რომ ამაში ბევრად მეტი რაღაცა ჩაეტევა, უფრო ტევადია. როგორც ჩემი ეს როგორც მანქანა, ეს ბევრად კაი მანქანა, იმის მიუხედავად რომ ერთმანეთს კონკურენტები არ არიან, როგორც ჩვენ უკვე თქვი, არ ვიცი ხა. მე კიდე ერთხელ მეორებ, მე ვიყიდე ჩემ მანქანას და დანარჩენი. კაი, შენი მანქანა არ არსებობს ამ ორიდან ალბათ უფრო Porsche-ს რა მაინც რა. ოკეი. და
უფრო პორშეს. დაი. კაი მეგობრებო, ეს იყო. დალაიქეთ ეს ვიდეო. ეს ვიდეო უნდა ვიყოთ 10000 ლაიქზე აუცილებლად. გამოიწერეთ არხი, დარჩი ჩვენთან ერთად და თუ კიდე გენდომებათ რომ ხაზი გაუსვათ ჩემს ინტელექტს, სიტყვათა მარაგს, თუნდაც ხუმრობის ხარისხს და ასე შემდეგ, სანდროს ვიდეოში გამოჩენით. Imitor rodesat amas gamochet upro miuxtebit ramdenat magal donezia es qolaperi chemshi amastan shedarebit. Mashin dazeret kommentarebshi ro Sandro kidev ertkhel moiqvanot da gachvenot videoshi. Ro zooparkshi siarule ar dakchirdet kholme eseti ragatsebistvis. Aba droebit. Mains gaapuja qolaperi ra. Puii.